ჩვენ ძალიან გემრიელი რუბრიკის დრო, რომელსაც ძალიან ბევრი მოწონება და რა თქმა უნდა გაზიარება აქვს. ეს რუბრიკა არის დღის რეცეპტი, რომლის ვიდეოებიც ძალიან დიდი პოპულარობით ახალი სეზონიდან ის გემრიელი რუბრიკა ბრუნდება ჩვენთან და ნუცა ბაიაძე ჩვენი შეფმზარეული შემოგვიერთება სიახლეებით ახლა ჩვენ და გავიგებთ რა გემრიელობებს გვიმზადებენ რა გემრიელობებს გვიმზადებს ამ ახალი სეზონისთვის. სად არის ნუცა? ნუცა გემოდი. ნუცა მე მგონი იღებს ვიდეოს. ერთს უნდა ვთქვი. ნუცა ვიდეოს მოდი ჩემთან. ამ ყვირეულს იწყებს ქართული სამზარეულოთი მოგესალმებით. სალამი ნუცა. მოგესალმებით ახალი სეზონისთვის. მადლობა. პრინციპში მილიანი ხელები შემოხვიდა, იმიტომ რომ ისე და ესე მოგესალმებით. რატო გადაწყვეტე რომ ქართული კერძები დაგეცხო სეზონში? მე მგონი კარგი გამოხმაურება ჰქონდა ქართული სამზარეულოს ყვირეულს და რაღაც ახალი სექტემბერი ჩვენთვის ახალი პირველი სექტემბერი ჩვენთვის ახალი წელი არის და მგონია რომ რაღაცა სექტემბრიდან ახალი განწყობა არა საცივი არ იქნება. მე ვიცი რა იქნება. რატომ გებჟალია? ვაი გებჟალია. გებჟალია ეს კვირა ზოგადად მიუძღვენ ცოტა უფრო ტრადიციული ქართულ რეცეპტებს. აქ იქნება გებჟალია ტრადიციული რეცეპტები. სუსანეგრელოში იქნებით ფთელი კვირა. არა, არა, იქნება ასევე აჭარული ძალიან ცნობილი კერძი. აი ფოტოში ჩანს ახლა ჩვენი გებჟალია როგორი ლამაზი გამოვიდა. ნიგზიანი ბადრიჯანი გვექნება ჩირბული რომელიც ძველი აჭარული კერძი არის. აი ეს არის კადრში. სხვათაშორის მიკაცა ლამაზი კერძი ვერ ვიცით რა არის. პოშირებულ კვერცხს საფრანგეთში როაკეთებდნენ, იმაზე ადრე აჭარაში აკეთებდნენ ამ კერძს. სად იყვნენ ფრანგები, როდესაც აჭარლები უკვე განსხვავებულ კერძებს აკეთებდნენ? და პირდაპირ კერძის მზადებისას რამოდენიმე წუთით ადრე ახლიდნენ კერძში, შემდეგ ეს იხარშებოდა და მთლიანად მიირთმევდნენ აჭალები ამ გადასარევ კერძს. ერთი კითხვა მაქვს, ერთი კვირა სულ გვექნება ქართული სამზარეულო. ერთი კვირა გვექნება სულ ქართული სამზარეულო. რაც შეეხება დესერტს, ჩვენ ძალიან გემრიელ და კარგ დესერტს გთავაზობთ. როგორც ვიცი, ქართული სამზარეულო მოიკოჭლებს ცოტა დესერტების უფრო თუ აპირებ რაიმე ახლა. აი თათარა არის ახლა კატში ჩანს, რომელიც ტრადიციული რეცეპტით არის გაკეთებული, ნიგვზით და ცოტა გალამაზს არ მიგეთებდები. უბრალოდ გალამაზებ ხოლმე. შევალამაზე. ძირითადად ამ კვირაში დავიცავით ყველა ესეთი წესი. ცოტა ვიზრუნეთ ვიზუალის შეცვლაზე, მაგალითად ნიგზიანი ბადრიჯანი ცოტა სხვა ფორმით არის გაკეთებული. თორ დანარჩენი მე მგონი ყველაფერი ტრადიციული და ყველაფერს უნდა. ყველაზე დიდარი სამზარეულო რომელ მხარეს აქვს? მე მესმის ახლა რთულს და ისეთ შეკითხვას გისვა, ცოტა ინტრიგული. ცოტა ინტრიგული კითხვა. მაინც დაფიქრდი და ისე გადაწყვიტე. მე ესე ვერ იტყვი, იმიტომ რომ ყველა კუთხეს თავისი რაღაც კონკრეტული ინგრედიენტების სიმდიდრე აქვს, რომელსაც ახლა რო ჩამოთვალო ალბათ რაღაცას ეწყინებანა. მე მაგალითად ძალიან მიყვარს მეგრული სამზარეულო. მეც არა ვარ მეგრელი, მაგრამ ვარ. და მიყვარს სიცხარე, ძალიან მიყვარს ესეთი დახვეწილი გემოები არის ბევრი ძალიან. საოცარი სამზარეულო და ყველაზე მთავარი რა არის, რომ ყოველს ზაიმედო ტურში წასვლაზე ვიგებ ახალი კერძის აქტივობა. ეხლა რა გაიგე ხევსურეთში? ეხლა გავიგე ხევსურეთში ნანიკო, არაბულებმა მოამზადეს, ჭადის სომისგან კეთდება ესეთი ყველი იდება შიგნით და იხარშება ხინკალივით, ამოყრიან და ესეთი გემოები. ცოტა 80% ჭადის ფქვილი უნდა და 10% პორტი. ისე მეც გავიგე ერთი რაღაც, მაგრამ ვერ დავიმახსოვრე სახელი. ზილავს ყველს მარილთან და ფქვილთან ერთად და საბოლოოდ გამოდის თუშური კერძია რაღაცა საოცრება. აჭარაში მაგალითად თაფლში აკეთებენ ან დაბალ ხაჭო ქვია და იქ აკეთებენ ამას მშრალად, ხედავ შენ? ესე იგი წეგა ნანიკომ თქვა რომ ცოტა მოიკოჭლებსო ქართულ სამზარეულოთ. დესერტი შეიძლება ვთქვი, მაგრამ მე დაგეთანხმებოდი, იმიტომ რომ ჩვენ არ უკეთებთ ამას პოპულარიზაციას, თორე ეხა მაწვნის და ჯემის ისეთი ორწყობილასთან მომშიდა ამას. ჩვენ ხო გავაკეთეთ წინა სეზონზე გავაკეთეთ მაწვნის და ფორთოხლის და ესე. კი, გახსოვს, ვერ ვარ კონდი მაწვნია თუ დიდი ამბავი იყო. ნამდვილად, ესე იგი, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საშუალება იმისთვის, რომ ქართული ინგრედიენტებით და ქართული ტრადიციული რეცეპტებიდან ოდნავ დავხვეწოთ და შევალამაზოთ ჩვენი დესერტებით. ნუგბარი გვაქვს ძალიან ბევრი, მრავალი. ჩირეული და ნამდვილად. ნუგბარი კი მე ხო მის საფუძველზე შეიძლება შეიქმნას არაჩვეულებრივი ქართული დესერტები. ნუგბარი რა გვექნება? გვექნება რა? არ გვექნება. ეგ ფახალწოთ კიდევ მინდა რომ ერთი ძალიან კარგი კვირეული ქართული კვირეული გავაკეთოთ და იქ აუცილებლად იქნება. საცივი კოზინახი, ჩურჩხელა სახლის პირობებში ალბათ კიდევ რა შეიძლება ზამთარში გავაკეთოთ. ნიგოზი ახლა მე მოიმარაგე. მოიმარაგე და რო გაძვირდება ასლანამდე ავა. დუია სახლისებო. და კიდევ გავაკეთეთ ამ კვირაში დამავისტო მე თქვა ქათამი მაყლის სოუში, რომელიც ასევე ძირძველი კერძი არის და ნიკა გეცოდნება ისრი მაყ
ყოველს ეძახიან. ოღონდ სამწუხაროდ ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ არ გქონდა ესე იგი ის რიმ სიტყვი რა არის ეს არის დაუმწიფებელი ყურძნის წვენი რომელსაც ურევენ შემდეგ მაყვალში მაგრამ არ ინერვიულოთ თუ არ გექნებათ შეგიძლიათ გამოიყენოთ ან ლიმონის წვენი ან შამპანი მაყვლით მიირთმევდა რა თქმა უნდა მაყვლით ისა აბა რა ამაშია საქმე სანამ ლექსი დავწერე გვანახერა ნახოთ მაშინ ჩვენი გებზალია სიამონი ეს რეცეპტს წარმოგიდგენთ ევროპროდუქტი. ხარისხიანი, ხელმისაწვდომი, სანდო. გებჟალია მეგრული სამზარეულოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, უგემრიელესი კერძია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 500 გრამი ჭყინტი სულგუნი, 80 გრამი პიტნა, 150 გრამი მაწონი, 1 ლიტრი რძე, 1 კბილი ნიორი, 100 გრამი ნადუღი. იწაკა და მარილი გემოვნებით. მოსამზადებლად სასურველია გამოვიყენოთ სქელძირიანი ქვაბი, რომელშიც უნდა ჩავასხათ რძე და უკვე შემთხვევით რძეში ჩავყაროთ თხელ კუბებად დაჭრილი სულგუნი. კოვსით ვურიოთ და როდესაც სულგუნი დადნება და ერთგვაროვან მასად იქცევა, ამოვიღოთ. მოვათავსოთ ხის დაფაზე. გავაბრტყელოთ ხელით და გადავუსვათ წვრილად დაჭრილი პიტნა და მარილი. ახლა უკვე შეგვიძლია რულეტივით გადავახვიოთ და პარალელურად დავიწყოთ სოუსის მომზადება. ამისათვის ნადუღი და მაწონი შევურიოთ ერთმანეთს. დავამატოთ წვრილად დაჭრილი პიტნა და ტრადიციული რეცეპტისგან განსხვავებით დავუმატოთ ცოტაოდენი ნიორი, რაც კერძს უფრო მკაფიო და სასიამოვნო გემოს შესცენს. უკვე შეგრილებული გებჟალია დავჭრათ და მოვათავსოთ სოუსზე. სუფრაზე მიტანის წინკი გავაფორმოთ პიტნის ფოთლებით, დაღერღილი წიწაკითა და მიკრომწვანილით. გებჟალია მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ ევროპროდუქტი. ხარისხიანი, ხელმისაწვდომი, სანდო. რაგოგო, რაგოგო, აპლოდისმენტებს იმსახურებს ნამდვილად, იმიტომ რომ აი მომინდა რომ შევარდნილიყავი კამერაში. ხო, გაიმეორებთ ამ რეცეპტს. აუცილებლად გავაჩვენე, კი არა, საქართველოს იმეორებ შენ რეცეპტს. ვინც დიეტაზე ბრძანდებით, ასე ყურება 1-2-ად კარგი, იმიტომ რომ ამ დროს კუჭის წვენი გამოიყო გახდები. ნიკო, შენ გააკეთე, ჩვენ შევჭამთ. კი ბატონო, ჩვენ რეკლამას დაუთმოთ, რომ ნანიკო სჭირდება აუცილებლად, რომ დაწვრილებით ჩაიწეროს რეცეპტი, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დაგველოდეთ, ნუცა დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.